ინფინიტი. ესე იგი, პირველად ჩვენ გვქონდა დამატებითი შეჯიბრი, ვინც პირველ წრეში დამარცხდა მათთვის და დამატებითი შეჯიბრიდან გადასულებმა ითამაშეს ერთმანეთში და დღეს ფინალში ერთმანეთს შეხვდნენ ვაკო ხოჩია და გიგი ბერძენიშვილი. ფინალისტები დამატებით შეჯიბრისთვის ჯერ მცირე პრიზები გვაქვს, თუმცა მაინც მე მგონი სასიამოვნოა, რომ თამაშები მეტი მოგვიწია და კიდე მინიმალისტური მაგრამ პრიზები გვაქვს. ესე იგი, რომელი აირჩიე გიგი შენ? მე მაისი. აჰა. კი ბატონო. გიგი ბერძენიშვილი გავიდა დამატებით შეჯიბრზე მეორე ადგილზე. გილოცავ, კარგი მიღწევა და ეს ღვინო შენ. ხოლო ვაკო ხვიჩია დამატებით შეჯიბრის გამარჯვებული გახდა და გადავცემ ღვინოს მას. მადლობა. ბრავო და შენგან მით უმეტეს მთავარ ბადაში წარმატებას. მადლობა.